სიცოცხლის სადარაჯოზე ასე ეწოდებოდა გუშინდელ საქველმოქმედო კონცერტს, რომელზე შემოსული თანხას მთლიანად ძუძუს კიბოთი დაავადებული ქალების მკურნალობას მოხმარდება. ქველმოქმედებამ სცენაზე რამდენიმე ქართველი ვარსკვლავი გაერთიანა. ანიტა რაჭველიშვილი, დათო ალადაშვილი, ნიკოლოზ რაჭველი მაყურებლის წინაშე საკმაოდ დიდი პროგრამით წარსდგენ. როგორ ჩაიარა კონცერტმა, ამას უკვე ანი მარღანიას სიუჟეტში ნახავთ. როდესაც ქართველი მეცო-სოპრანო კარმენის როლს ირგებს, პუბლიკა მასთან ერთად ჯადოსნურ სამყაროში მიემგზავრება. გუშინდელი შესრულება განსხვავებული განსაკუთრებული აკომპანირებითაც გახლდათ. ანიტა რაჭველიშვილისთვის კარმენის საფორტეპიანო პარტიას მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი, პიანისტ დათუნა ალალაშვილთან ერთად ასრულებდა. ჩვენი ანიტა რაღაც უნივერსალური, მე არ ვიცი რომ დღეს თუ არის ეგეთ მომღერალი საერთოდ. და მე მოგილოცავთ, რომ ყავს ეგეთი ადამიანი, უნდა გაუფრთხილდეთ, როგორც ის უფრთხილდება ახლა ყველას და ატარებს ამდენ ქველმოქმედებას. რაჭველიშვილი ნათელი მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა ზრუნავდნენ შემდგარი და წარმატებული ხელოვანები მათზე, ვისაც მხარდაჭერა ყველაზე მეტად სჭირდება. გუშინდელ კონცერტზე საოპერო ვარსკვლავმა მეგობრები და მსმენელი ერთი იდეის ქვეშ გააერთიანა. ანიტასთან ერთად ციცოცხლის სადარაჯოზე ნიკოლოზ რაჭველი, დათუნა ალადაშვილი, დავით ჩამანაური და საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის სოლისტები იდგნენ. მე გულიდან მღეროდი დღეს, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ უკვე კონცერტის დაწყებამდე ვიცოდი, რომ ძალიან დიდი წვლილი შევიტანეთ ჩვენ მათ ცხოვრებაში და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობაში პირველ რიგში. ნაპერწკალი იყო განსაკუთრებული დღევანდელ ჩვენ შესრულებაში, ყველას შესრულებაში, იმიტომ რომ მემსახურები ძალიან კეთილ საქმეს. მთელი ეს კონცერტი მართლა დღესასწაულად იქცა და უპირველეს ყოვლისა რომ უყურებდი ევროპა დონა ჯორჯიას წარმომადგენლებს, ადამიანებს, ვის გაერთიანებასაც ჩვენ დღეს ხარს უჭერდით და ვეხმარებოდით, მათი ბედნიერი სახეები ჩემთვის იყო ყველაზე მთავარი გამარჯვება. სასტუმრო რუმსი სეზო სპეციალურად კონცერტისთვის ღია დარბაზად ტრანსფორმირდა. არატრადიციული სივრცისთვის შეირჩა მრავალფეროვანი რეპერტუარიც. მსმენელმა გუშინ ანიტა რაჭველიშვილის არაერთი გარდასახვა იხილა. გათანამედროვებული კლასიკური საოპერო ნაწარმოებების გარდა მეცო-სოპრანო საშემსრულებლო მაღალი კლასი, ლეგენდარული გია ყანჩელის მუსიკისა და ფრანგული რომანსების უბადლო შესრულებით აჩვენა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ პროგრამა ყოფილი სადღესასწაულო, საინტერესო, ემოციურად დატვირთული და კონტრასტულიც თავისთავად, იმიტომ რომ იყო კლასიკური პიესები პირველ გამოფილებაში და შემდეგ უკვე არანჟირებები ჯაზის სტილში ნიკოლოზ რაჭველის მიერ. ბევრი ვიფიქრეთ ვანო ჭელიძესთან ერთად, როგორი ყოფილიყო სცენა, როგორი ყოფილიყო სკამი, სინამდვილეში რა თქმა უნდა ბევრი ნიუანსია, რომელიც ერთად შემდეგ ქმნის აი ამ ატმოსფეროს და მთლიანობას. რა თქმა უნდა ანიტა არის ნამდვილად დიდი ლეგენდა. ბილეთები არის თითოეული 280 ევროიანი, მაგრამ ჩვენ დავიწყებთ 100 ევროდან. კონცერტის მთავარი იდეა ქველმოქმედება იყო, სწორედ ამიტომ ორი ბილეთი 4 ივნისის ლა სკალას სპექტაკლზე აუქციონის წესით გაიყიდა. ყველაზე მეტი თანხა ქალბატონებისთვის ნინო ქათამაძემ გაიღო. სწორედ ის იხილავს ლა სკალას სცენაზე ანიტა რაჭველიშვილის მიერ შესრულებულ კარმენს. მნიშვნელოვანია იყო არაჩვეულებრივ გარემოში, რომ ადამიანები ვიკრიბებით დღესასწაულის მოსასმენად, მონაწილეობა მივიღოთ ამ მუსიკალურ დღესასწაულში და თან ვაკეთოთ კეთილი საქმე. ეს არის აუცილებელი და ამ გარემო მოგცა საშუალება, რომ დღეს ნამდვილად ამ საოცრების ნაწილი და მონაწილე გავხდარიყავით. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ამაყი ვარ და ძალიან ძლიერი ვარ. ჩვენ დღეს ძალიან მჭირდებოდა ხარდაჭერა და მივიღეთ კიდეც. გუშინდელი კონცერტის მეშვეობით ზუზუს კიბოთი დაავადებული ქალბატონებისთვის ცხოვრების ახალი ეტაპი დაიწყო. ეტაპი, როდესაც დანებების უფლება მათ უბრალოდ აღარ აქვთ.